Am çöz prezentasyev, çöz şehvederebses, avdugumis ina periodi, şemdik va avdugumisa, uravitsi. Ragatsa minişne bari, tkonia. Ugaçe sobisken, rametu, çöni kompaniyat, zaten seriozul nabijeps. Tkams, moma udisaken, zaten seriozuli, ataris motivirebuli, mevitkodiri, უმეტესობა ჩვენი კომპანიის პარტნიორებისა და გვინდა რომ ესეთი საკითხი რომელსაც ქვია ჩვენი ტექნოლოგიის Skyways ტექნოლოგიით გასვლა სოფლიო ტრანსნეტის მთლიან სისტემაში იყოს ძალიან წარმატებული და ძალიან საშურის საქმეა რომ ჩვენ ვართ ამ პროექტში და პლუს მე მინდა კიდევ გითხრათ რომ რეალურად რეალობასთან ძალიან დაახლოებულია იცით თქვენ უკვე არის რამოდენიმე პროექტი ხორციელდება უამრავი პროექტი არის დღის წესრიგში განსახორციებლად
მიდის სრული დატვირთვით მუშაობა, როგორც ბელარუსის რესპუბლიკაში, ასევე გაერთიანებული არაბეთის ემირატებში, სარჯაში და წინ ძალიან ბევრი რამ გველის. მოდით ახლა მოკლედ თუ რას წარმოადგენს თვითონ ჩვენი პროექტი, რა აუცილებლობა, განაპირობა რო ის ყოფილიყო და ჩვენ ძალიან მოკლედ ვისაუბრებთ ამ თემებზე. მოგეხსენებათ, კაცობრიობა დასაბამიდან, როდესაც ადამიანმა, ესე იგი, დაიწყო აზროვნება, ერთ-ერთი უპირველესი მისი საფიქრალი და საზრუნავი იყო, მეგობრებო, გადაადგილების საშუალება. გადაადგილება არა მარტო თქვათ იმისათვის ესაჭიროებოდა, რომ რაღაცა აპოქტიდან ბემპუქში მისულიყო, ეს იყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და იცით თქვენ, რომ პროგრესი საერთოდ ვერ მოხდებოდა ვერასდროს, თუ არ იქნებოდა თქვათ ეს გადაადგილების კომპონენტები. პირველი ბორბალიდან, სულ ამას ვამბობ, რომ რაც გამოიგონ ადამიანმა, მას შემდეგ მიდის დახვეწა, მუშაობა, რომ უფრო მეტად კომფორტულად, უფრო მეტად უსაფრთხოდ, უფრო მეტად სწრაფად მოხდეს ადამიანის მიერ გადაადგილება და ასევე შესაბამისად ტვირთების გადატანა. წინა საუკუნის დასაწყისში ერთ-ერთმა მხატვარმა ასე წარმოიდგინა, რომ აი თქვა 200 წლის შემდეგ იქნებოდა ქაოსი, აქ მართლა სასაცილოდ გვეჩვენება ჩვენ დღეს, რომ ეს რამოდენიმე მანქანა ასულ, მაგრამ რომ აი ასეთი ძალიან ის გაუსაზრისი პირობები და ამიტომ საჭირო გახდებოდა რაღაცა ტრანსპორტის, რაღაცა ნაწილის ვთქვათ მიმართვა უკვე მეორე დონეზე. ესე იგი ტრანსპორტის ატანა და ხედავთ აქ თქვენ ნახატში არის მოცემული ტრამვა, როგორ არის ზემოთაზე ატანელი. Ну, მოგეხსენებათ, ხატურებს ძალიან კარგი ხედვა აქვს, ძალიან ბევრს და ისეთი ადამიანებია, რომლებიც ჩვეულებრივ ადამიანებისაგან იმით განსხვავდებიან, რომ ისინი რაღაცა დონეზე ხედავენ ამას უფრო ადვილად და უფრო, როგორ ვთქვათ, სწრაფად, ვიდრე სხვა ჩვეულებრივ ადამიანები ვაკეთებთ რეაგირებას. მე მინდა გითხრათ, რომ აი თქვენ ხედავთ ახლა სლაიდებს, სადაც არის უამრავი მანქანა, აი მარცხენა სლაიდზე არის ძალიან ბევრი ხალხი და შესაბამისად არ არის იმდენი მანქანა, ესე იგი ცოტა მანქანა ვთქვათ, და აი მოძრაობის პერიოდში აბსოლუტური ქაოსი და ყველა ეს კომპონენტი, რომელიც იწანასწორებს წინარსმეს ყველა მხატვარობა ფანტასტმა, 100 წელიც არ გასულა ამის შემდეგ და უკვე რეალობაში ხედავ ჩვენ და ეს არის ყოველდღიურობა, რომელსაც ვეხებით ყველა ჩვენთაგანი და მე მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოს თითქმის ყველა რეგიონში და დიდ უმთავრესად, რა თქმა უნდა, დიდ ქალაქებში. მას რა შეა საქმე? მანქანების დიდმა რაოდენობამ ფაქტობრივად ის პრობლემა, რომ ადამიანი უფრო კომფორტულად გადაადგილებული იყო, მოხსნილი იყო ძალიან ბევრი პრობლემა ან თვირთების გადაზიდვისა, რეალურად ვერ შეასრულა ის იმ დონეზე, რაც წარმოდგენაში ჰქონდათ, ხო? არის ხშირად, რომ თუ ბევრი გვექნება რაღაცა, ესე იგი ეს პრობლემას ხსნის, მაგრამ ხედავთ, რომ არ არის მოხსენი პრობლემა და პლუს ამას ამა გამოიწვია კიდევ ერთი ძალიან დიდი რამ, რომ ფაქტობრივად სატრანსპორტო შემთხვევები უსაფრთხოებისა ხრე არის ძალიან ბევრი, მილიონ ნახევარი ადამიანი იღუპება ყოველწლიურად მხოლოდ ავტოსაგზაო შემთხვევების დროს და ეს იმაზე მეტია, ვიდრე ერთად აღებული ხომალდებით თვითმფრინავებში, თუ კინგზის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ სამხედრო კონფლიქტების დროს დაღუპულთა რაოდენობა. ესე იგი უსაფრთხოება აქედან გამომდინარე არ არის იმ დონეზე დაცული, რაც უნდა ადამიანს. და ეს არ არის მარტო ეს ავტომობილების თქვათ პრობლემა, საავტომობილო გადაზვერვის პრობლემა, წეგან გაჩვენეთ მე, ეს არის ასევე საზღვაო და საზღვაო გადაზიდვები, ხედავთ თქვენ პორტს, ტერმინალს და თუ რაოდენ ბევრი თქვათ გემი გას გადამზიდი და ელოდება თავის რიგს,
რომ დაიცადოს და შემდგომში თურქები გადავიდეს სხვადასხვა მიმართულებით. ესე იგი, ჩვენ შევეხეთ ახლა ორ ძირითად პრობლემას. ეს არის გადატვირთული საგზაო გზები, როგორც საზღვაო, ასე სახმელეთო და უსაფრთხოების არ ქონა. ახლა ჩვენ ვეხებით კიდევ ერთ ძალიან ძალიან აქტუალურ თემას, რომელსაც ქვია მეგობრებო ეკოლოგია, ეკოლოგიური გარემო, ეკოლოგიური დაბინძურება. მოგეხსენებათ, უმეტესწილად ეს ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები მუშაობენ ნავთობპროდუქტებზე. Და ფაქტობრივად ნავთობპროდუქტების გადინება ძალიან ხშირად ხდება, თქვა დაზიანების შემთხვევაში, ჩადინება როგორც დინარეებში, ტბებში, ასევე ნიადაგზე და ძალიან სავალალო მდგომარეობას იწვევს შემდგომში. Და როგორც არ იყოს თქვა გადინება, თვითონ ხედავთ თქვენ მოძრაობის დროს გამონაბოლქვის სახით ფაქტობრივად ეკოლოგიური გარემო ჰაერი ძალიან ჭუჭყიანდება, ბინძურდება და ის ნამდვილად არ არის უსაფრთხო ადამიანისათვის. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ცნობილი ფაქტია, ძალიან დიდ ქალაქებში უმეტესწილად ძალიან მომატებული არის ეკოლოგიური დაავადებები. მე შემიძლია გითხრათ, რომ თბილისის პირობებში ბავშვთა ონკოლოგია ბოლო 25 წლის მანძილზე, 20-25 წლის მანძილზე გაიზარდა 4ჯერ, 400%, 4ჯერ. ეს არის ძალიან სავალალო მდგომარეობა, მეგობრებო, და საქართველოს თბილისი არ წარმოადგენს ყველაზე დაბინძურებულ გარემოს დედამიწაზე. მოგეხსენებათ, ჩვენთან ღვთისმსახურებით გვაქვს ისეთი კლიმატი, ისეთი ბუნებრივი გარემო, რომ გაცილებით, ძალიან გაცილებით, ქვეყნებთან და ქალაქებთან შედარებით არის სუფთა, მაგრამ აქაც ხედავთ თუ რა პრობლემაა. მე როდესაც ვამბობ ციფრებს, ეს ყველა ციფრები არის დადასტურებული სტატისტიკის მონაცემებით და ნუ ახლა ძალიან არ ჩაუღმავდები, მაგრამ ეს რეალობა ასეა და ამას ფაქტობრივად ნებისმიერი ჩვენთაგანი ჩვენს თავზე და ჩვენს ირგვლივ მყოფ და ჯანმრთელობაზე ხედავთ. ესე იგი, ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა წარმოადგენს კიდევ, როგორც აღნიშნეთ, გარემოს დაბინძურების პრობლემას. და ეს არ არის მარტო ლოკალური პრობლემა, გარემოს დაბინძურების პრობლემა წარმოადგენს საერთაშორისო პრობლემას და ის მოიცავს მთლიანობაში, მთლიანად სამყაროს. და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად ჩვენ ვამბობთ და როდესაც ხვდებით საუბრის დროს, გონია, რომ აი სადღაც ლოკალურად ერთ ადგილას თუ ხდება რაიმე დაზიანება ფართომასშტაბიანი, ვთქვათ, ბუნების დაზიანება, ვთქვათ, გარემოს დაზიანება, ეს მხოლოდ იმ არსებულ არეალს ეხება. არა, მეგობრებო, მე გეტყვით ანატოლი ვინიცკის, ჩვენი ტექნოლოგიის ფუძემდებლის და ავტორს SkyWay-ის სიმსივნიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიის, ბატონი ანატოლი ვინიცკის სიტყვებს, როდესაც მან ასე ძანა, რომ ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ბუნება და გარემო საერთოდ როგორც ერთი მთლიანი და ის მთლიანი ერთი თქვათ ოჯახი, სახლი და არა მარტო სახლი, არამედ ერთი ოთახი და თან რომელშიც არ არის ტიხრები. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთ ადგილას თუ რაიმე ზიანდება, ის ავტომატურად აისახება დროთა ინტერვალში სხვა ადგილებშიც. ამიტომ გაფრთხილება უნდა ბუნებას და ბუნებასთან უნდა თანაცხოვრების სწავლა და თანაცხოვრების, ესე იგი, ურთიერთობა და არა ის, რომ აი ბუნება წარმოვიდგინოთ როგორც მხოლოდ მიმცემი და ჩვენ ადამიანები ძალიან ხშირად ვაკეთებთ იმას და ვაკეთებთ, რომ ბუნებისგან ღებულობდით მაქსიმალურად და ამან გამოიწვია თავისი ძალიან ძალიან სავალალო მდგომარეობა. ეს სამი პრობლემა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და მე მინდა ასევე წარმოგვიდგინოთ უკვე მეოთხე პრობლემა.
ეს ეს ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა არის, ეს არის ენერგიის დიდი რაოდენობით ხარჯვა. მოგეხსენება თქვენ, რომ წეღანას აღნიშნეთ, ძირითადად არსებული სატრანსპორტო საშუალებები მუშაობენ ნავთობზე და მათ ჭირდებათ ძალიან დიდი რაოდენობის ენერგია. Მოდით გავაკეთოთ ასეთი რა, რომ წარმოვიდგინოთ უფრო ეკოლოგიური სუფთა ენერგიის ენერგია, ეს არის როგორც ელექტროენერგია და ნახოთ ელექტროენერგიის ხვედრი წელი თუ როგორ მოეპოვება ეს ენერგია. იცი თქვენ რომ ძალიან კარგი ტენდენცია შემოვიდა უკვე ბოლო 10 წლები მთელს მსოფლიოში ელექტრო ავტომობილები ელექტრო ტრანსპორტზე გადასვლა მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაშიც ძალიან ესე იგი ხელს უწყობენ ამ მას ყოველივეს დაბეგვრის თქვა ნულოვანი განაკვეთი არის ელექტრო ავტომობილების შეძენის დროს და ესე იგი შემოყვანის დროს მაგრამ წარმოვიდგინეთ რომ ელექტროენერგიის მოპოვებაც არ ყოფილა თლად ისე უსაფრთხო და ეკოლოგიისათვის ძალიან ისეთი თქვათ შეღავათიანი რო თქვათ. იმიტომ რომ აი ხედავთ თქვენ ძირითადად ელექტროენერგია გამომუშავდება ქვანახშირის, გაზის, ნავთობის გადამუშავებით ატომურ ელექტროსადგურებში და ასევე ჰიდროელექტროსადგურებში. ჰიდროელექტროსადგურებს მხოლოდ 8% აქვს ამ ხვედრი წელი ამ მთლიანად ამ ენერგიის მოპოვებაში. ეს არის ტრადიციულად ელექტროენერგიის მოპოვების ესე იგი დარგები და ესე იგი საწარმოები თუ რაზე მუშაობენ. მას რაში არის საქმე, რა გვინდა ჩვენ ადამიანმა, ესე იგი ეს 4 პრობლემა, ძირითადი პრობლემა რომელიც ჩამოთვალე, ფაქტობრივად ყოველდღიურად ვართ შეხებაში, როგორც უსაფრთხოებასთან, ასევე გადატვირთულ, თქო, საავტომობილო მოძრაობასთან, ასევე გარემოს დაბინძურებასთან და ენერგიის დიდ ხარჯვით წილთან. ამიტომ ყოველთვის ცდილობდა კაცობრიობა რაღაცის შექმნას, რომ რაღაცნაირად უფრო ნაკლებ დანახარჯით, ნაკლები ხარჯითი წილით მომხდარიყო აღნიშნული საქმიანობის წარმართვა. ესე იგი ტრანსპორტირება, გადაადგილება და ასე შემდეგ. ნატალი იუნიცკის სიტყვას აგეკითხავთ, ჩვენ შექმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული დარგი, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო და ავტოსაგზაო. და ეს არის ნამდვილად ასე მეგობრებო და კი არ ჩამოვარდება, არამედ მე გეტყვით, რომ წინსრებითაც არის და მე მინდა გითხრათ, რომ დღესაც Skyways ტექნოლოგიით გარს რამოდენიმე ტიპის და მოდიფიკაციის სატრანსპორტო საშუალებები, როგორც სამგზავრო, ასევე სატვირთო. თქვენ ახლა ხედავთ სლაიდზე, ესე იგი 7 დასახელების სამგზავრო ტექნოლოგიის, სამგზავრო ტრანსპორტს, ეს როგორც ინდივიდუალური ტურისტული, ასევე სწრაფმავალი 500 კმ/სთ სიჩქარით და ასევე საქალაქო და საერთაშორისო მოძრაობის სატრანსპორტო საშუალებებია და ასევე მინდა გაჩვენოთ, რო გვაქვს უკვე შემუშავებულია და არსებობს სატვირთო გადაზიდვების, ესე იგი კონტეინერული გადაზიდვებისა და ტვირთების ბრუნვის სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები. ეს ეხება როგორც მშრალი ტვირთების გადაზიდვას, ასევე თხევადი ტვირთების გადაზიდვას. მას რაშია განსხვავება, რას თავაზობს დღეს ჩვენი ტექნოლოგია. საჭიროება და აუცილებლობა ჩვენ ვისაუბრეთ უკვე, რომ რატო დადგა საერთოდ დღის წესრიგში, ხო, ეს 4 ძირითადი პრობლემა, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ და მეტნაკლებად შევეხეთ ყველას.
მას რა სთავაზობს ბატონი იუნიცკი კაცობრიობას? მე სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით ვიტყოდი და ამაში ნამდვილად არის შეთავაზება კაცობრიობის მიმართ. ეს არ არის მეგობრებო თქვა რაღაცა მარტო დარგში გაკეთებული რაღაცა ნოუ-ჰაუ ან რაღაცა სიახლე. ეს არის აბსოლუტურად ახალი სიტყვა, ახალი ქმედება, კაცობრიობაზე შეთავაზება, რომ ის პრობლემატიკა, რომელიც ჩვენ ყოველდღურად ვეხებით, ესე იგი შემცირდეს და მაქსიმალურად მინიზირებული იყოს. და ამისათვის შემოგთავაზა ბატონმა იუნიცკიმ, რომ სატრანსპორტო საშუალებებს, როგორც სატვირთო, ასევე სამგზავრო გადაზიდვები ასრულიყო მეორე დონეზე და მის ტექნოლოგიას შექმნა და ქვია სინებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია. ზოგადად რას წარმოადგენს ახლა ეს სინებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია? ეს არის ტრასა, თქვათ გზა, ხედავთ თქვენ რელს, რომელშიც არის წინასწარ გაჭიმული სიმები. სიმები წარმოადგენს, ესე იგი, ბაგირს და ანკერებზე არის გაჭიმული ანკერების. შემდგომში არის დუღაბით შევსებული ეს დარჩენილი ნაწილი და ამ დროს ხდება ეს ცემენტის დუღაბია, მეგობრებო, და ხდება ფიქსაცია ფიქსირებულ, ესე იგი, სიზუსტეზე, როდესაც შედის უკვე დუღაბი და გაიჭიმება, ესე იგი, ხდება უკვე კინაბეტონად იქცევა და ფაქტობრივად კინაბეტონის კონსტრუქციასთან გვაქვს ჩვენ საქმე. და ერთ-ერთი უმთავრესი, მეგობრებო, კიდევ არის ეკონომიურობა და მისი, თქვათ, როგორც ექსპლუატაციის ხარჯები, ასევე სამშენებლო ხარჯები. რეალურად მე გაჩვენებთ სქემას, თუ რამდენჯერ ნაკლები არის, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, მშენებლობის პროცესი, ასევე ექსპლუატაციის ხარჯები. აღნიშნული ტექნოლოგია არის ინოვაციური, არის ძალიან მოთხოვნადი და დღეს უკვე რეალურად ხდება მისი განხორციელება, როგორც ბელარუსის რესპუბლიკაში, სადაც არის, ესე იგი, საცდელი პოლიგონი და ასევე ემირატებში, ამერიკული უნივერსიტეტის ბაზაზე არსებულ სოფლო ცენტრში, სოფლოს ინოვაციურ ცენტრში. ხედავთ თქვენ ბუნებრივ ესე გადაღებულ სურათს, რომელიც ეს არის გადაღებული ბელარუსში, ასე არის წარმოდგენილი ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები, ესე იგი, ნიადაგიდან 2 მეტრა და ზემოთ შესაძლებელია 100 მეტრამდეც რო იყოს, ნუ მოთხოვნასთან შესაბამისობაში. და ის აქ ხედავთ თქვენ ორი სახის სატრანსპორტო გზას, ასე ვთქვათ, ეს არის ფერმული და ეს არის დაკიდული, ვთქვათ, სიმები, რომელზეც მოძრაობს შესაბამისად ტრანსპორტი. და ანკერების მეშვეობით, რომელთა მიმართებაშიც 50 მეტრზე, ზოგან 200 მეტრა დაშორებები ანკერებს შორის, არის გაჭიმული ეს ტრასა, სიმებიანი სატრანსპორტო ტრასა. რამ განაპირობა ეხლა, ვთქვათ, გაკეთდა, ხო? და რა არის ძირითადი განსხვავება? მე ძალიან მოკლედ გეტყვით ერთ რამეს. ესე იგი, ამოცანა დავისახოთ, რომ A პუნქტიდან B პუნქტში გასაკეთებელია გზა. როდესაც გზის გაკეთებას ვაპირებთ, ნუ იქ მოგეხსენებათ, რელიეფიდან გამომდინარე არაერთგვაროვანია ბუნებრივი კლიმატური, ესე იგი, პირობებიც და რელიეფებიც, ხო? აი, ზოგან არის ტყორი, ზოგან არის ბორცვი, ზოგან არის ჩაღმავება. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, რასაც გაკეთდეს, ხო? უნდა გასწორდეს ეს ადგილი. ეს არის ტრადიციულად გზის გაყვანის დროს. ესე იგი, ამ დროს უკვე ხედავთ ჩვენ, რომ ძალიან ბევრი იქა ცხოველთა და ფრინველთა, თქვათ, სამყაროს
ჯიშები ასე ვთქვათ, იძულებული ხდებიან დატოვონ არსებული ადგილები, სადაც ისინი საუკუნეების და ათასწლეულების მანძილზე მათი მოდგმა იქ სახლობდა. ესე იგი აქ არის ეკოლოგიური კატასტროფის ერთ-ერთი ნიშანი, იმიტომ რომ განდევნა ხდება ამ ფლორისა და შესატყვისებაში ფაუნისაც, იმიტომ რომ იქ არის არამარტო ცხოველებზე და ფრინველებზე საუბარი და თევზებზე ვთქვათ, არამედ არის საუბარი, რომ ეკოლოგიურად იჩეხება ძალიან ბევრი ადგილას ტყის მასივები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგის მაგალითსაც გაჩვენებთ ეხლავე, თუ არსებული პირობები თუ როგორ ხდება დღესდღეობით ვთქვათ და ამას ჩვენ ყოველდღიურად რეჟიმში ვხედავთ. აი ხედავთ ხო შესაბამისად, თუ როგორ ხდება აი ხედავთ რომ ხდება მოზვინვა, თქვათ ქსისა, ზუსტად ის პრინციპი ა პუნქტიდან ბ პუნქტში უნდა გასორდეს, მოშანდაგდეს, მოიზვინოს და აქ ხის, ესე იგი ტყის მასივი არის გაჭრილი, ხედავთ აქეთ კდები არის გაჭრილი აფეთქებლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ტრადიციული საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც საუკუნეები ამ სტილით მიმდინარეობს. ჩვენ თავაზობთ, ჩვენი ტექნოლოგია ბატონი ანატოლი უნიცკის ტექნოლოგია თავაზობს, რომ ავიდეს გზა, ესე იგი მეორე დონეზე, არ მოხდეს თქვათ ესე იგი არსებული წყალსაცავი იქნება ტბა თუ გზის, ნუ ესე იგი ტყის მასივის განადგურება, ასე ვთქვათ, და დაჭიმული სიმებზე მოხდეს შემდგომში მათი მეშვეობით მოხდეს ქსის გაკეთება, აი და მასზე მოხდეს მოძრაობა ტრანსპორტისა. აი ვიზუალურად ჩვენ შეგვიძლია ასეთი სისტემა წარმოადგინოთ, რომ დაჭიმულია სიმები, არის თქვათ ესე იგი ანკერები, მასზე იჭიმება და მოძრაობს თქვათ სხვადასხვა სახის სატრანსპორტო საშუალებები. მოძრაობა რა თქმა უნდა არის უსაფრთხო, ამისათვის ძალიან დიდი შრომა ჩადებული. მოგეხსენებათ, ბატონი ანატოლი იუნიცკი იყო და მუშაობდა წლების მანძილზე, ათეულ წლების მანძილზე კოსმონავტიკაში და ის იყო ძალიან წარმატებული ინჟინერი, 200 მეტი გამოგონების ავტორია, 20 მონოგრაფიისა, უამრავი საერთაშორისო ესე იგი სიმპოზიუმების და სემინარების, კონფერენციების, ესე იგი მიუღია მონაწილეობა, უამრავი დიპლომია აქვს მას და თვითონ ეს SkyWay-ის ტექნოლოგიით უკვე როდესაც ჩვენ დავიწყეთ და კომპანიამ დაიწყო წარდგენა, იქ უამრავი სხვადასხვა სახის დიპლომები და სერტიფიკატები არის. უამრავი ადამიანი მუშაობს. მე გეტყვით ახლა, რომ იმ წარმოებაში, რომელიც არის ბელარუსში, ეს არის ახალი ქარხანა, ორი ქარხანა აქვს საერთოდ, ესე იგი ბელარუსიაში ორი ქარხანა, სადაც მზადდება ეს ულტრათანამედროვე ჩვენი ტექნოლოგიით დამზადებული სატრანსპორტო საშუალებები და ასევე საგზაო ინფრასტრუქტურის სათვის საჭირო მასალები. ძალიან მაღალი კვალიფიკაციის საინჟინრო დარგია, ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ადამიანები მუშაობენ. ასევე მე წეგან გითხარით და კიდევ მინდა გავიმეორო, რომ ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული და აქტიური ფაზაში მიმდინარეობს მუშაობა სარჯაში, ეს არის გაერთიანებული არაბეთის ემირატები და იქაც უკვე არის, ესე იგი, ერთი ხაზი დასრულებული, ორი ხაზის მუშაობა მიმდინარეობს ამ ეტაპზე. ასევე არის პროექტები, რომელიც ხორციელდება ემირატებში, ეს არის როგორც ქალაქში, ასევე საკურორტო ზონასთან დაკავშირებით.
10 კილობაიტ ნახევრიანი და ესე იგი ტრასა თავის ინფრასტრუქტურით და ასევე ქალაქში დუბაიში თვითონ დუბაიში 15 კილომეტრიანი მანძილის 25 სადგურით მოწყობილი ესე იგი სავაჭრო ცენტრებსა და სათავჯენებზე ასე რაც არის მთლიანად ესე იგი ჰაბი ან ბიზნესისა იმათ შორის დამაკავშირებელი ტრასა. მაგრამ ეს არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, გარდა ამის არის უამრავი პროექტები, რომელიც სისტემატურად უკვე ასე ვთქვათ თავის რიგს ელოდებიან და სასიხარულო ის არის, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთ-ერთი ვთქვათ ქვეყანაზე ან ერთ კონტინენტზე თუნდაც დაწყებული ავსტრალიიდან ლათინურ ამერიკეთ და ეხლა სულ ახლა ხარჯს ჩატარდა ინდოეთზე და ინდოეთს ძალიან დიდი ვთქვათ მოთხოვნები აქვს და ამ პროექტის განხორციელებისათვის. ესე იგი გასროთ მე მინდა გითხრათ, რომ ეს მოკლედ ეს ტექნოლოგია და არამარტო ვთქვათ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ესე იგი ეკო ქალაქებისა და ეკო დასახლებების ადგილს ჩვენი კომპანიის, SkyWay-ის კომპანიის საქმიანობაში. ადამიანებმა უნდა ვისაუბროთ, რომ გარემოსთან თანაცხოვრება, თანამშრომლობა, ეკოლოგიურად, ეკოლოგიური სუსტად, ეს არის საწინდარი ყველაფრისა. თუ ჯანმრთელობა არ იქნება სათანადო დონეზე, მაშინ არანაირი კომფორტი და არანაირი თქვათ ძალიან როიწყიან უახლოესი ტექნოლოგიით აღჭურვილი ავტომობილი იქნება თუ რაიმე ტექნიკაც, იმდენად სასურველი არ არის, იმიტომ რომ თუ იმან უნდა განაპირობოს ადამიანის ჯანმრთელობის ესე იგი რყევები. ამიტომ ერთიან მიდგომა უნდა იყოს, იმიტომ ჩვენ თავაზობთ, ესე კომპანია თავაზობს თანამედროვე ტექნოლოგიას და ბუნებასთან ურთიერთ თანაცხოვრების გათვალისწინებით. ხედავთ თქვენ, არის ეკოსახლე ეს არსებული, რომელიც გაკეთდა და არის როგორც ბელორუსში, ასევე დუბაიში გაკეთდა და მთლიანობაში საუბარი არის ეკო ქალაქებზე და დასახლებებზე, რომლებიც პარალელურად იმ გზებისა, რომელიც გავა მთლიანად მსოფლიოს ყველა რეგიონში და ეს არის ესე იგი ერთიანი სატრანსპორტო სისტემის ესე იგი შემადგენელი ნაწილი, ტრანსნეტის შემადგენელი ნაწილი, ფაქტობრივად ეს გაივლის და მასთან ერთად პარალელურ რეჟიმში გაკეთდება ეკო დასახლებები, ეკო ქალაქები, ეკო დასახლებები. ერთ-ერთ მაგალითს გაჩვენებთ ახლა, თუ როგორ იქნება სამომავლოდ გამოიყურება, თქვათ ესეთი დასახლებები. თანამედროვე, ესე იგი სატრანსპორტო საშუალება, თანამედროვე ესე იგი ნაგებობები, სადაც უამრავი რამ იქნება, მეგობრო ბოშიკი, რა თქმა უნდა, ეს სავაჭრო ცენტრები, ბიზნესების, ბიზნეს ცენტრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამავდროულად პარალელურად იცხოვრებს ადამიანები, იქნება ესე იგი გარემო განსაკუთრებული, რადგან აბსოლუტურად იქნება ეს ეკოლოგიურ სისტემაში მოყვანილი. აი ეს არის ბელარუსიაში, ხედავთ თქვენ თუ როგორ მშვენიერი ბრწყინვალე გარემოა, სისუფთავე და თვითონ ცხოვრების სტილიც არის ესეთ, ეს თაგორიანი რესპუბლიკა ადგილისათვის ბრწყინვალე გადაწყვეტილება, მეგობრებო, და ძალიან ბევრი გადაწყვეტილება აქვს და ძალიან ბევრი პროექტი არის, რომელიც ესე იგი კომპანია მუშაობს, რომელზეც კომპანია მუშაობს.
მე ხა გაჩვენებ თქვენ აი ემირატების სლაიდებს, ეს არის 2019 წელს გადაღებული. დღეს უკვე იქ გარდა ამის არის ორი ხაზი გითხარით რომ კეთდება თვითონ სატვირთო გადაზიდვების, საკონტინენტური გადაზიდვებისა და ასევე ქალაქის პირობებში არის ძალიან კარგი, ძალიან კარგი ორი პროექტი, რომელიც ხორციელდება. ეს მოკლედ ტექნოლოგიის შესახებ. ჩვენ ის ოთხი ძირითადი პრობლემა, რომელზეც ვისაუბრეთ, ეს იგი ეკოლოგიისა, უსაფრთხოებისა, გზების გადატვირთულობისა და ენერგიის ნაკლები დანახარჯისა ვისაუბრეთ. ენერგია მოიხსენება, ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები მოძრაობენ ელექტროენერგიაზე, ესენი როგორც ჩვეულებრივად ტრადიციულად ხებულობთ აკუმულირების საშუალებით, ასევე აი იგივე ამ ანკერებზე განთავსდება მზის ბატარეები და მზის სისტემიდან, ესე იგი მზის ბატარეების მეშვეობით შესაძლებელი არის რომ მივიღოთ ენერგია და ეს არის ალტერნატიული ენერგიის მიღების წყარო, რა თქმა უნდა, და ფაქტობრივად ხარჯითი ნაწილი არის ძალიან შემცირებული. მე წეგან გითხარით, რომ გავაკეთებთ შედარებას თქვათ ხარჯვით ნაწილთან, რომელიც არის ტრადიციულ დღესაც არსებულ ესე იგი სისტემებსა და ჩვენს ესე სკაივის ტექნოლოგიას შორის და აი გაჩვენებთ, რომ აი კაპიტალური განახარჯები ჩვენი არის წვანე თქვათ ასეთი თქვათ სკაივის ტექნოლოგიით დამზადებული ესე იგი სატრანსპორტო საშუალება და არის თქვათ აქ ტრამვაი, მატარებელი, ავტომობილი, მაგნიტური ლევიტაციაზე მომუშავე სისტემები და ასე შემდეგ. აბსოლუტურად არის რამოდენიმეჯერ ნაკლები ხარჯი, ესე იგი კაპიტალური ხარჯები მისი მშენებლობის დროს. საექსპლუატაციო ხარჯებიც არის გაცილებით ნაკლები, იმიტომ რომ ფაქტობრივად ელექტროენერგია მას, რაზეც მუშაობს ენერგიაზე, ნაწილი, რა თქმა უნდა, აკუმულირების საშუალებით ხდება, ღებულობთ თქვათ შესატყვისად ელექტროენერგიას და ძალიან დიდი ნაწილი ღებულობთ ჩვენ, ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, ანკერებზე განთავსებული მზის ბატარეებისა თუ ქარის, ესე იგი, ქარის მიერ წარმოქმნილი, ესე იგი, ელექტროენერგიის მეშვეობით. ასევე ელექტროენერგიის ხარჯის ნაწილს ხედავთ, რომ გაცილებით ნაკლები ჭირდება. ეს განაპირობებს მის მოთხოვნადობას და მდგრადობას და რაში აქ საქმე. თვითონ კონსტრუქცია, როგორც დაჭიმულ სიმზე, როგორც წეგან ვისაუბრეთ, არის ესე იგი ტრასა, რელსი, ან თვითონ ბაგერი და კინის ბორბალზით, რომელზეც მოძრაობს ჩვენი ტრანსპორტი, იმდენად სიზუსტით არის გაკეთებული, რომ ხახუნის ძალა არის ძალიან ნაკლები და ფაქტობრივად დანახარჯები არის ძალიან ნაკლები. მე გეტყვით მაგალითისათვის, რომ ესე იგი ავტომობილის გადაადგილებისათვის ენერგიის 85% მიდის, რომ ავტომობილმა გააკეთოს, აი გადაადგილება მთლიანი ენერგიისა, რომელზეც ის თქვა ღებულობს კიდ საწვავის სახით თუ სხვადასხვა თქვა თუნდაც ელექტრო საწვავის სახით. აი მე გვაკეთებთ ორ შედარებას, არის ჩვეულებრივ ავტომობილზე, რომელზეც კოეფიციენტი, ეს არის აეროდინამიკური წინაღობა მთავარი, ესე იგი დაბრკოლება ტრანსპორტის გადაადგილების დროს და ჩვენ ესე იგი ტრანსპორტზე კოეფიციენტი არის 8-ჯერ, 9-ჯერ ნაკლები ვიდრე ჩვეულებრივ ავტო ტრანსპორტთან მიმართებაში. რაც შეეხება თქვა მოძრაობის სისტემას, ამისათვის არის ძალიან მაღალ ტექნოლოგიურად გაკეთებული
ესე იგი ძრავი თვალი და თვითონ ინდივიდუალურად ყველა ჩვენ სატრანსპორტო საშუალებას აქვს მეგობრებო ინდივიდუალურად გადაადგილების საშუალება და ისინი წარმოადგენენ ტრანსპორტს განსხვავებით იმ საბაგირო გზებისგან რომელსაც ესე იგი რომელიც მუშაობს დოლურას დაჭიმით ესე იგი ბაგერის დაჭიმით და ეკაჩება და იმით ხდება ა პუნქტიდან ბ პუნქტში გადაადგილება ხოლო და ჩვენ სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილება კი ხდება ინდივიდუალურად, იმიტომ რომ მას აქვს თავისი ძრავი, თავისი დოლურას. როგორც არის ძირითადად ფუნიკულიორებზე და ვთქვათ საბაგირო გზების მეშვეობით, ეს ხდება დოლურის მეშვეობით, აი ბაგერის დაჭიმით და ის ა პუნქტიდან ბ პუნქტში გადაადგილება მხოლოდ არსებული სატრანსპორტო, ვთქვათ ეს საბაგეროს ვაგონები. ასევე ფუნიკულიორზე მოძრავი ვაგონი. ჩვენ შეგვიძლია ამ ტექნოლოგიებზე ძალიან ცლად არის საიტი ჩვენი კომპანიას ვინც ახლები ხართ, მე მინდა გითხრათ, რომ დარეგისტრირების შემთხვევაში თქვენ გაძლევათ ესე იგი პირადი კაბინეტი და პირადი კაბინეტის მეშვეობით ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციის მოპოვება შეგიძლიათ. მე ახლა ერთ მთავარზე ვისაუბრებდი ფაქტობრივად ჩვენ ტექნოლოგიას შევეხეთ და მე მინდა ერთ ასეთ მთავარსაკითხს შევეხოთ. კი ბატონო, კარგი არის რომ ხდება ეს ყველაფერი, კარგი არის რომ ეკოლოგიური პროექტია, კარგი არის რომ ადამიანისათვის, კაცობრიობისათვის ძალიან საინტერესო და საჭიროა, მაგრამ დავუშვათ ჩვენი როლი, თქვათ, როგორც პარტნიორისა, როგორც თქვათ, ადამიანის როლმაც დავინტერესდი, თქვათ, ამ ტექნოლოგიით, რა შეგვიძლია. აი, მე ძალიან მოკლედ გავიგე ამ თემასაც. ესე იგი, როდესაც გადაწყდა ამ ტექნოლოგიის შემუშავება, ის დაიყო 15 ეტაპად, თვითონ ეს ტექნოლოგიური პროცესი. ყველა ეტაპს ჰქონდა თავისი დანიშნულება. და 2014 წლიდან, 2014 წლის ბოლოს დაიწყო ამ თემაზე საუბარი. 2014 წლის და 15 ეტაპად დაიყო. პირველ ეტაპზე დაუშვათ ხდებოდა ადგილის შერჩევა, ეს ამისათვის მოხდა, ვთქვათ, ესე იგი მისთან სიახლოვეში 36 გექტარის შეძენა. შემდგომ გეოდეზიური, გეოფიზიკური ნიადაგის სინჯები, კანკერების სამუშაო, სამშენებლო სამუშაოები, ასე რომ ვთქვათ, წარიმართა ეს მეორე, მესამე ეტაპი და ფაქტობრივად ყველა ეტაპს თავის დატვირთვა ჰქონდა. დღეისათვის ტექნოლოგია შედგენილია, შექმნილია, უკვე სერტიფიცირება გავლილია და დარჩენილია მხოლოდ ერთი ეტაპი, ასე ვთქვათ, მე-14 ეტაპის მიწურულს ვართ, მე-15 ეტაპი დასასრულისგან მივდივართ, მე-15 ეტაპი ესე იგი იქნება სწრაფმავალი ესე იგი სატრანსპორტო საშუალების ტრასის გაკეთება და მისი ვთქვათ იქ მოძრაობა, თუმცა ეს ტრანსპორტი შექმნილია, მაგრამ მისი ვთქვათ გამოსვლისათვის, სერტიფიცირებისათვის ეს საჭიროება იმ ტრასის გაკეთება. როგორ შეიძლება გავხდეთ ჩვენ და მივიღოთ მონაწილეობა თქვათ ამ პროექტში? ჩვეულებრივად, ესე იგი, ძალიან მარტივად ხდება, ესე იგი, ვაკეთებთ რეგისტრაციას, მე მინდა შეგახსენოთ, რომ რეგისტრაცია არანაირ ვალდებულებასთან არ არის დაკავშირებული, შეიძლება დარეგისტრირდე ადამიანი, მაგრამ ნუ შემდგომში ან ვერ მოახერხო თქვათ ინვესტირების გაკეთება, ეს არანაირ ვალდებულებასთან არ ქრება, ესე იგი თქვათ არც იურიდიულად, არც თქვათ მორალურად თქვათ ვალდებულებაში, მაგრამ შეგიძლიათ რომ თუ გადაწყვეტ, არის რამოდენიმე ესე იგი პაკეტი ჩვენთან, ესე იგი აქციების წილის შეძენა ხდება პაკეტობრივად და თქვენთვის სასურველი პაკეტის შეძენა შეგიძლიათ. ესე იგი, მე მინდა გითხრათ, რომ 14 მაისის ჩათვლით
არის აქცია გამოცხადებული, ჯერ კიდევ არის 2-3 დღე, რომ შესაძლებელი არის გაურმაგებული პაკეტის შეძენა. აი თუ ჩვენ ხედავთ, რომ არის თქვათ 1000 დოლარის ფარგლებში 32000 აქცია, ეხლა შეგვიძლია ჩვენ რომ შევიძინოთ ორჯერ მეტი, ესე იგი 64000 აქცია. ეს არის ძალიან კარგი შემოთავაზება, კომპანია აკეთებს ხოლმე ასეთ შემოთავაზებებს და სასურველია რომ ეს ჩვენ ესე იგი მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენს მეგობრებს ახლობლებს მივაწოდოთ ინფორმაცია. ჩვენი ფუნქცია Skyward Community-ის პარტნიორებისა, მეგობრებო, არის ერთი, რომ ჩვენ ვაძლევთ და ვაწვით ინფორმაციას დაინტერესებულ ადამიანებს. შემდგომში, რა თქმა უნდა, უწყობთ ხელს თუ სურვილი ექნებათ, რომ მათ მიიღო მონაწილეობა ამ პროცესებში, მაგრამ არამც ჩვენ არც გვაქვს უფლება და არც აი რაღაცნაირად ან დაძალების ან რაღაცა თუ თქვა თუ უნდა გააკეთოთ ან ჭირდება ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის კომპანიის ძალიან ესე იგი კაცრი მოთხოვნაც არის და ეს არის იმიჯის შედახვა, როდესაც ან ძალიან ესე იგი თითო იმას ეუბნებიან ადამიანებს, აი ვალდებულებებს ან რაღაცა ისეთ პოზიციას, რომ მოლოდინის რეჟიმში რომ აი თქვა თქვენ შეგიძლიათ ახლა შეიძინოთ და ხვალ ერთი აქცია ნომინალური ღირებულება კი ბატონო არის 1 დოლარის ტოლფასი, ამერიკული დოლარის ტოლფასი და აი ხო თქვენ შეგიძლიათ რომ აი ხვალბე თქვენ გქონდეთ ეს ან რამოდენიმე ხანში ეს ამხელა თანხა. მე გეტყვით რომ ნამდვილად არის 1 დოლარის ამერიკული 1 აქცია 1 ამერიკული დოლარის ნომინალური ღირებულებით შეფასებული, მაგრამ ამას ყველაფერს რომ მიახსოვს იმ 1 დოლარს, ჭირდება დრო, ჭირდება უამრავი სამუშაოს ჩატარება, ჭირდება იმ პროექტების განხორციელება, საიდანაც უნდა შემოვიდეს შემდგომში თანხა. და ამას მე ყველაფერს შეგვიძლია ჩვენ აი როგორც მარკეტინგულ სისტემაში უფრო დაწურილებით, აი კვირას გვაქვს ჩვენ ხოლმე ესე იგი კითხვა-პასუხის რეჟიმი და იქ წარმოგიდგეთ. ეხლა გესურვებთ ყოველდღიურ სიკეთეს, ჩვენ დღეს გავეცანეთ ტექნოლოგიას, გავეცანეთ შემოთავაზებებს, თუ რა როგორ შეგვიძლია გავხდეთ პარტნიორები, გავეცანეთ ესე იგი საინვესტიციო პაკეტებს და სურვილის და დაინტერესების შემთხვევაში ჩვენ კვირას კითხვა-პასუხის რეჟიმში გავცემთ კიდევ დარჩენილ პასუხებს, დარჩენილ კითხვებზე პასუხებს. კარგად სანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. ისურვებთ წარმატებულ დღეს.